და ახლა კიდევ ერთი თემა აქტუალური ყველაზე აქტუალური მარად აქტუალური ბოლო პერიოდის განმავლობაში და მეთანხმებით რომ როცა გადაცემაში სტუმრად ყავს ბიძინა კულუმბეგოვი ჩვენს და მაყურებელმაც დარწმუნებით ვიცით რომ ყველა არსებულ შეკითხვაზე კომპეტენტურ პროფესიონალურ პასუხს მივიღებთ. სასაუბრო თემა კი ისევ და ისევ ბევრია. ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში ბოლო პერიოდში გაზრდილი COVID დადებითობის სტატისტიკა, ბუსტერი, ბავშვების იმუნიზაცია და ახალი ტერმინი რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაჩნდა და ტვინდემია. ალერგოლოგი იმუნოლოგი ბიძინა კულუმბეგოვი გვერდება ახლა სტუდიაში. დილამშვიდობის როგორ ხარ? კარგად, დიდი მადლობა, მოგესალმებით. ჩვენი დამამშვიდებელი. რაც თავარია ეს ყოველთვის ამომწურავ პასუხს რო ვიღებთ ხოლმე და შემდეგ თქვენთან საუბრის მერე მეტნაკლებად ვშვიდდებით, იმიტომ რომ ინფორმაციით შეიარაღებულები ვართ ხოლმე. და კიდევ ერთხელ მადლობით დავიწყოთ, დიდი მადლობა ყველაფრისთვის, რასაც ჩვენთვის აკეთებთ. კი, ნამდვილად ასეა. მოდი ლოგიკური ალბათ დავიწყოთ გაზრდილი სტატისტიკის შესახებ საუბრით, იმ მიზეზებზე საუბრით, რამ გამოიწვია რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში რადიკალურად მოიმატა. ხო რაღაც 1000-ით მეტი შემთხვევა გვაქვს, რას უკავშირებთ აი ამ მატებას და პროგნოზის გაკეთება არ ვიცი რამდენად შესაძლებელია, მაგრამ და შეგვიძლია ამ ხრივაც ვთქვა. ნუ ეხლა აქ მარტივი ახსნა არსებობს, არაფერი, ბევრი ფილოსოფია საჭირო არ არის. ჩვენ გვყავს ძალიან დიდი რაოდენობა ჩვენი მოქალაქეები არაიმუნური. რომელთაც არ გადაუტანიათ ინფექცია და არ გაუკეთებიათ ვაქცინა, ანუ ხელოვნურად არ შეუძენიათ იმუნიტეტი. საქმე გვაქვს დელტა ვარიანტთან ინფექციის, რომელიც საშუალოდ ერთი ადამიანის ავადობა 8-9 ადამიანის ავადობის ტოლფასია და ამავე დროს გვაქვს რეგულაციები შემსუბუქებული ან პრაქტიკულად მოხსნილი და დარჩენილი რეგულაციები პრაქტიკულად შეუსრულებელი. ანუ ახლა მეტი რეალურად არაფერს არ უნდა მოველოდოთ გარდა იმისა, რა დღეშიც ჩვენ ვართ. და პროგნოზი როგორია, რომ დარეგულირდეს ეს ყველა, აი ძველ ნიშნულს მაინც რომ დაუბრუნდეს, რა უნდა გაკეთდეს ამისთვის? შეზღუდვების განახლება? არა, ეხლა შეზღუდვების განახლება მოგეხსენებათ, რომ ეს არის უმძიმესი ეკონომიური სიდიხჭირისკენ კიდევ უფრო ქვეყნის წაყვანა, ამიტომ ეს შეუძლებელია. აქ არის ესეთი შესაძლებლობა. ერთის მხრივ ჩვენ თუ შევხედავთ, რომ როდის გაჩერდება ეს ინფექცია, ანუ რა არის იმუნური ფენა, რომ ჩვენ მივახციოთ. ერთის მხრივ ბუნებრივად თუ გავყვებით ამ პროცესს, სამწუხაროდ ის ნიშნებიც არის, რომ ადამიანები ავადდებიან. ჩვენ ზოგადი პოპულაციური 75-80%-იან იმუნიტეტის მიღწევისთვის სამწუხაროდ კიდე დაგვრჩა 1,000,000 ადამიანის ან დაავადება, ან იმუნიზაცია გვჭირდება მათი. ეხა გადავთარგმნოთ ეს, აი უბრალოდ დავასრულებ ამ ნაწილს. თუ 1,000,000 ადამიანი, ერთის მხრივ ახლა ტექნიკურად წარმოგიდგენიათ 10-11 თვე დასჭირდება ამ ავადობას. ანუ ერთი წელი კიდე ესე დღეში ვიქნებით. სიკვდილობის მაჩვენებელი არ შეამომნებს ხალხს, მაგრამ უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს რეალობაა და არითმეტიკაა და აქ ლოგიკა მარტივი. არის ჩვენს ქვეყანაში 1% ნახევარი. ანუ 11 თვის განმავლობაში თუნდაც ერთი წელი 1,000,000 ადამიანი თუ ბუნებრივად გადაიტანს ინფექციას, ჩვენი ქვეყნის დაახლოებით 10,000-დან 13,000-ამდე ადამიანი კიდე დაგვეღუპება. და ჩვენ შეგვიძლია 2.5-3 თვეში 1,000,000 ადამიანი ავცრათ ორჯერადად. სიკვდილობა შევამციროთ 11 ჯერ, ანუ სიცოცხლე ვაჩუქოთ 10,000-ზე მეტ ადამიანს საქართველოს მოქალაქეს. ჰოსპიტალიზაცია შევამციროთ იგივენაირად და ყოველდღიური ავადობა შევამციროთ 5-6 ჯერ. აი ეს არის ალტერნატივა. ერთის მხრივ დროის მოკლე მონაკვეთში იმუნური ადამიანები დავაგროვოთ და ჩვენ შეგვიძლია 30-40,000 დოზა ვაქცინის ყოველდღიურად გავაკეთოთ. სახელმწიფო ამას შეძლებს. ეს იქნება ორჯერადი ვაქცინის შემთხვევაში 3,000,000 დოზა, აი მაქსიმუმ 3 თვეში, ვთქვათ, აი რომ გადავთვალოთ, აი იანვრის ბოლოსკენ ჩვენ ფონს გავალთ. სამწუხაროდ ამას არ აკეთებს ჩვენი ქვეყნის ბიზნესი. იმის იმეც რა გვაძლევს, რომ ეს ადამიანები, ვინც აქამდე არ აიცნენ, მომავალში აიცრებიან. ანუ არ მოგწონ სიძულება, გასაგებია, მაგრამ აი რა გზა არსებობს, რა არის გამოსავალი? როგორ უნდა დავიყოლიოთ ეს ადამიანები, რომ გაიკეთონ ვაქცინა? არ ვიცი, ძალიან რთულია ამ კითხვაზე პასუხისგაცემა და ალბათ სხვა ქვეყნების და წარმატებული ქვეყნების პრაქტიკა უნდა გამოვიყენოთ. ერთის მხრივ ჩვენ ვიცოდით ყველა წინასწარი გამოკითხვით, რომ აი რაღაც ვთქვათ, 30-35% მზად იყო გულანთებული, რომ დღეს რო გაიკეთებ და ვაქცინას, რაღაც ნაწილი ფიქრობდა და ძალიან დიდი ნაწილი ამბობდა, რომ მე არ გავიკეთებ საერთოდ ვაქცინაციას. ეხლა რასაკვირველია, საინფორმაციო და საგანმანათლებლო მუშაობას დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე რა დამიგროვდა ეს დიდი პრაქტიკა და ეხლა მით უმეტეს რაც უფრო საზოგადოების უკვე აუცრელი ნაწილი არის, რეზისტენტობა უფრო მეტი წამოვიდა აუდიტორიებისგან, ეს იქნება ონლაინ თუ პირდაპირ შეხვედრისას. ყოველთვის ვთხოვ მათ, რომ
თქვენ მითხარით ინდივიდუალურად რატო არ იკეთებთ ვაქცინაციას? აუ, ერთი შეკითხვა გაქვს გუშინ ჩემი გამომწერი Facebook-ზე წერდა რომ რა მნიშვნელობა აქვს ავიცრები თუ არა, აცრა არ ნიშნავს იმას რომ მე კოვიდი არ შემეყრებაო. მე მინდა ძალიან ბევრჯერ გვისაუბრი ამაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ, აი მაყურებელს თუნდაც აი ამ ერთ ადამიანს გავცეთ პასუხი და ასეთი მომენტი ძალიან მომწონს. ხო, მაგრამ რამდენიმე ასეთი ხშირად დასმული შეკითხვა. მაგალითად ის რომ უშვილობას იწევს. აი ხო, რატომ უნდა გავამსხვრიოთ ეს მითი? კიდევ ხარ, რა შეეხება მე დასაწყისში ვეკვებ თქვი, რომ ჩვენ ერთი ამ პასუხისმგებლობას, როგორც სახელმწიფოს და როგორც მოქალაქებისგან შემდგარია, ხო, სახელმწიფო ხო ამას ნიშნავს, ხო? თუ ავიღებთ და ჩვენ 75-80% ვიცრებით, ჩვენი აცრით სხვას სუსტ იმუნიტეტის მქონე ადამიანს სიცოცხლეს ჩუქნით. თორემ მე შეიძლება გადავიტანო და თქვენ 10-ჯერ ეს ინფექცია და არაფერი არ დაგვემართოს, მაგრამ ჩემგან შეიძლება დაავადდეს თუნდაც ერთი ადამიანი, რომელსაც ეს ინფექცია სასიკვდილო აღმოჩნდება. ამიტომ ჩვენ ჯამში უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, როგორც ქვეყანამ, როგორც სახელმწიფომ, რომ გვჭირდება აი ამ პროცენტის იმუნური ფენა. რომ შევწყვიტოთ ეს სასაკლაო რის, რაში ჩვენ ყოველდღე სტატისტიკაში ვცხოვრობთ, თორე გვესმის ინდივიდუალური ადამიანებს განსაკუთრებით 50 წლამდე არ აქვთ მაღალი სიკვდილის რისკი კოვიდის გამართების შემთხვევაში, მაგრამ აზიანებენ 50 წლის ზემოთ ადამიანებს. მათ უფროს ოჯახის წევრებს ან თანამშრომლებს თუნდაც, რომელთაც აი მე მქონდა შეხვედრა ერთ-ერთ დიდ კორპორაციასთან და ორი ქალბატონი ამბობს, რომ ჩვენ ვართ მიმდინარე სიმსივნის კურნალობის პროცესში. ეხლა მათთან 10 ვაქცინა რო გააკეთოთ, იმუნური პასუხი არის მაინც სუსტი, და რომ ეს ქიმიოთერაპია და დაავადება არ აძლევს საშუალებას, რომ იყვნენ დაცულები. ამიტომ ეს არის მთავარი არსი, რომ ჩვენ გავიკეთოთ აცრა და ეს იყოს ის ნიშნული, რაზეც მე ვსაუბრობ, რომ ჩვენ დავასრულოთ საუბარი ტალღებზე და პანდემიაზე. ჩვენ ვერ გავანულებთ ინფექციას, ყველამ რო ავიცრათ, აი ხვალ საქართველოს ყველა მოქალაქემ გავიღვიძოთ და ზეგ ყველამ ვიყოთ აცრილები. გაქრება ინფექცია, არ გაქრება. მაგრამ იქნება ვაქცინირებულ შორის დაახლოებით 200-300 შემთხვევა. შეიძლება იყოს სიკვდილობა ესეთი რთული იმუნური კომპრომეტირებული ადამიანები 2-3 დღეში და ჰოსპიტალში დღეს რო 5500 კაცია იქნება სულ 150-200 ადამიანი. არ ქრება ეს ინფექცია, ეს ვირუსია და ალბათ დიდი ხანი ჩვენთან ერთად იქნება. ამიტომ სხვა ყველა მითი, აი რო დაუბრუნდეთ კითხვის არს, რასაც ვაწყდები, რასაკვირველი ერთი არის, სერიოზული ფსიქოლოგიური შიში, რომ ვაქცინით უარესი დამემართება ვიდრე კოვიდით და შეიძლება მოკვდე კიდეც და ადამიანები გეუბნებიან გარანტიას მაძლევ, რომ არაფერი დამემართება. ესე ითხოვენ შენგან, როდესაც ასეთ აუდიტორიასთან ურთიერთობ ან საზოგადოების ჯგუფთან. და ნუ მეორე მხრივ, თუ ახალგაზრდური თქვათ ნაწილია შედარებით უფრო, რასაკვირველია უშვილობის თემა მოდის. შენი ჭირი მე დამანებე თავი ბავშვის გაჩენას. ხო, ნუ უშვილობასთან დაკავშირებით, ეხლა მე მგონი ეს კითხვები უკვე თითქმის აღარის მის მსოფლიოს განვითარებულ ქვეყნებში, იმიტომ რომ გავიდა 11 თვე და შვილებიც გააჩინეს და დაურსულდნენ და არ ვიცი ეს ყველაფერი უკვე არანაირ კავშირში არ არის საერთოდ. პრაქტიკულად არ არის კავშირში და მეორე მხრივ თუ იმას რაიმე ჰიპოთეტური შიში აქვს ახალ ტექნოლოგიურ ვაქცინებთან, ალტერნატივა არის ნახევარსაუკუნოვანი ტრადიციის ვაქცინა Sinopharm და Sinovac-ი, რომელთანაც არაფერ კავშირში არ არის, ხო ისედაც ვიცით ჩვენ. ამიტომ დაანებეთ იმ Pfizer-ს დავიღებთ და გაიგეთეთ Sinopharm და Sinovac-ი ახალგაზრდებო. რეალურად დღეს ფუფუნება გვაქვს იმ ხრივ, რომ შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენ ბატონს. ზუსტად, ზუსტად, რასაც ვერ ირჩევს ევროკავშირის ვერც ერთი ქვეყნის მოქალაქე და ამერიკის შეერთებული შტატების და ისრაელის ერთი ალტერნატივა აქვს, მარტო ერთ ჯგუფში ტრიალებენ Sinov, ასე ვთქვათ, Pfizer-ი, Moderna და ასე შემდგომ. ამიტომ ჩვენ ამ ხრივ გვაქვს ფუფუნება, რომ ისიც შეგვიძლია, ისიც შეგვიძლია და პრობლემა არ არის. ბუსტერის ფუფუნება როდის გვექნება? ხო, ბუსტერზე. ანუ მე მაგარად აცრილი ვარ ორჯერ Sinopharm-ით და გვიწევს, ეს თვითონ გაქვს მაგრამ. ხო, გვიწევს და ანუ პირველ ნაკადში ავიცერით, ასე გამოვიდა და მაინტერესებს აი ბუსტერი როგორ იქნება. სიტყვაზე მე შემიძლია Pfizer-ის ბუსტერი გავიკეთო თუ იმ რადგან Sinopharm-ი თუ აცრილი, ამიტომ ვკითხულობ თუ აუცილებლად Sinopharm-ის. და ამეტად როდის უნდა გააცელოს? როდის როგორ და ასე შემდეგ. ხო, ეხლა ამ საკითხთან დაკავშირებით ცოტა ბევრი გაურკვევლობა შეიქმნა და ალბათ კარგია რომ ჩვენ აუდიტორიას ყურადღება, ხო. ბუსტერთან დაკავშირებით სახელმწიფომ წარმოებელ კომპანიაზე დაყრდნობით და ამერიკის სამრისა და საკვების სააგენტოს FDA-ზე დაყრდნობით მიიღო მხოლოდ გადაწყვეტილება იმუნიზაციის საბჭომ, რომ ბუსტერი ეკუთვნის მხოლოდ, რომ ეს წარმოებლის მოთხოვნაა, Pfizer-ის ვაქცინას. აჰა. არც ერთ სხვა ვაქცინას ჯერჯერობით ოფიციალური ბუსტერული დოზა 6 იქნება თუ 7 თვე არ სჭირდება. არც Sinopharm-ს, არც Sinovac-ს და არც AstraZeneca-ს. არ ჭირდება, რას ნიშნავს? სტოვებს მყარი იმუნიტეტი დიახ, დიახ.
ძირითადად მსოფლიოში მიმდინარე ეფექტურობის შეფასების რეალურ ცხოვრებაში კვლევები აჩვენებს, რომ ძიმე დაავადება და სიკვდილობა ნახევარი წლის მერეც ამ ვაქცინებში არ გაიზარდა. Pfizer-თან მიმართებაში ჩამოვარდა იმუნური პასუხი, ოღონ არა ჯანმრთელ პოპულაციაში. 16-დან 59 წლამდე ძალიან კარგად ინარჩუნებს 6 თვის მერეც. და მოსახლეობას არ აქვს ბუსტერის აუცილებლობა. Მაგრამ ბუსტერული დოზის აუცილებლობა დადგა 50 წლის ასაკის ზემოთ. ქვედა ასაკში ვიცაც რისკის დაავადება აქვს, დიაბეტი, ჭარბი წონა, გულ-სისხლძარღვთა სისტემა, თირკმლის პათოლოგია და ასე შემდგომ არის ჩამონათვალი. და ასევე იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ რისკის პროფესიები, მაგალითად ჯანდაცვის მუშაკები, შეუძლიათ გაიკეთონ კიდევ ერთხელ ბოლო დოზიდან 6 თვის შემდგომ. ბოლო დოზიდან 6. რაც შეეხება სინოფარმი და სინოვაკი, კიდევ ერთხელ ბუსტერი არ განიხილება ამ ეტაპისთვის, თუმცა ჩვენ ხო ვიცით, როგორი დინამიური და სწრაფად ცვალებადია ინფორმაცია, შეიძლება 2-3 კვირაში ეს ყველაფერი წამოვიდეს ინფორმაცია მწარმოებლისგან და შეიცვალოს. ამ ეტაპისთვის არის ესეთი შესაძლებლობა. თუ ადამიანს აქვს მოგზაურობის აუცილებლობა, სამედიცინო მიზნით, ბიზნეს მიზნით, ტურისტულად და მას აქვს ეს მიზნობრიობის დოკუმენტი, რომ ის ქვეყანა სთხოვს მას, რომ ვიზიტის შემთხვევაში, როგორც ვიზიტორმა წარმოადგინოს COVID პასპორტი, სადაც იქნება მათთან აღიარებული, ვთქვათ, ევროკავშირში ვაქცინა. ეს ამ შემთხვევაში ჩვენთან Pfizer-ის ვაქცინა. აძლევს სახელმწიფო უფლებას ბოლო სინოფარმის სინოვაკიდან 28 დღე და მეტი თუ არის გასული, ანუ ერთი თვის იქეთ, გაიკეთოს არა ბუსტერი, არამედ სრულიად ჩაანაცვლოს Pfizer-ის ვაქცინით, ანუ დაიმატოს ორი Pfizer-ის დოზა. აი ეს არის რომ ეს საკითხი რომ განმარტებული იყოს რომ ეს არ არის ბუსტერული დოზა არ განიხილება. და აქ რაიმე თქვათ შეჯახება ასე თქვათ ორ ვაქცინასთან დაკავშირებით არ გვქონდება. არა, ეს ასაკვირველია საქართველოს დამოუკიდებლად ეს გადაწყვეტილება არ მიუღია. თქვენ იცით როგორი მიმოსვლა თქვათ იგივე აზურ ქვეყნები ჩინეთიდან და ამერიკის შეერთებულ შტატებში და სწორედ ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრმა მიიღო ეს ოფიციალური გადაწყვეტილება რომ ჩვენთან არარეგისტრირებული ინაქტივირებული ვაქცინით აცრილი თუ ჩამოვა ამერიკაში მას 28 დღის შემდეგ აქ უფლება გაიკეთოს ორი ვაქცინა კვლევებზე დაყნობის სრულად უსაფრთხოა. აჰა, გასაგებია. იმუნიტეტზე რადგან საუბრობთ, ეს კითხვებიც ძალიან ხშირად ისმის. COVID გადატანილ ადამიანებში იყო ის ვერსიაც, რომ იმუნიტეტი უფრო მყარია ვიდრე ვაქცინირებულებში. აი ეს რამდენ ხანს ინარჩუნებს? იყო ვერსია, რომ 3 თვე, იყო ვერსია 6 თვე. სხვადასხვა ვერსიები არსებობს, კიდევ რომ განმარტოთ. ხო, ჩვენ რადგანაც არ ვიცით, COVID გადატანილი ადამიანების იმუნიტეტი რა სიძლიერის არის და ის ძალიან განსხვავდება. ერთი ადამიანიდან მეორეში და აქ არაფერი უნიფიცირებული არ არის და გარანტირებული. ზოგადი ხედვით ჩანს, რომ სუბუქი და ასიმპტომური დაავადების გადატანის შემთხვევაში სუსტია იმუნიტეტი და საშუალო და მძიმე დაავადების დროს უფრო ძლიერია. ხო. ასევე არ ვიცით, ვის რამდენი ხანი უნარჩუნდება ეს იმუნიტეტი. ვიღაცების სამთვემდე ასაკში პერიოდამდე უკვე რეინფიცირების შემთხვევები იყო, თუმცა დიდი პოპულაცია ინარჩუნებს საკმაოდ დიდი ხანი. ამიტომ რადგანაც ეს არ არის გარკვეული და რადგანაც მეორე სხვა გარკვეულია, რომ გადაიტანე თუ არა ინფექცია წახმარება, ანუ ბუსტერიზაცია ვაქცინით არაფერს არ უფუჭებს ორგანიზმს, კარგის მეც. ამიტომ სამხრივი პანდემიის პირობებში რეკომენდაცია, რომ გადატანიდან 30 დღის მერე შეგიძლიათ. და ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთჯერადი ვაქცინაცია, ხო? Ну, ჩვენს ქვეყანაში არის ორჯერადი ვაქცინაციის წესი, როგორც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბრიტანეთში, ისრაელში. არის ქვეყნები, ავსტრია, თქვა, საფრანგეთი, გერმანია, სადაც ერთი დოზის პრინციპია, მაგრამ ჩვენ მიყვებით იმ ქვეყნების მაგალი, სადაც ყველაზე მეტი ვარიანტით ეს არის ორჯერადი დოზა გადატანის მიუხედავად, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს შეიძლება ამ გზავრობის დროს ზოგს გაუჩნდეს სურვილი, რომ მე მჭირდება იქ მივდივარ, მე რა რო გადავიტანე ის ქვეყანა მთხოვს. ამიტომ ეს რო არ იყოს, ასე ვთქვათ, ძალიან გაურკვევლობის საკითხი უნიფიცირებულად, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ქვეყანა მისდევს ორ დოზიან წეს გადატანის მიუხედავად მსოფლიოში. და ჩემი მეგობარი აიცრა პარიზში, სინო ფარმით იყო საქართველოს აცრილი, მე პარიზში აიცრა ორი Pfizer-ით კიდე გადასაღებად გზნობს თავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ანუ ორგანიზმისთვის საშიში არ არის ვაქცინების. ორგანიზმისთვის საშიში არ არის, ეს ოფიციალურად დადასტურებულია და ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ თუ მიდიან ადამიანები ასეთ ქვეყნებში შეუძლიათ რომ გააკეთონ ეს ჩანაცვლება ვაქცინის, ამ შემთხვევაში ორი დოზა Pfizer-ით. ბავშვების იმუნიზაცია. კი ბატონო. უნდა ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სკოლები გაიხსნა. ყველაზე აქტიური შეხება ახლა ბავშვებს აქვთ ერთმანეთთან, მითუმეტეს იმ შემთხვევაში, როდესაც მშობლების გარკვეული ნაწილი არ არის აცრილი, კიდევ უფრო ცვლდება ეს სიტუაცია. ულისებში გვესმოდა, რომ რომელიღაც სკოლაში ერთ კლასში 7 ბავშვი იყო უკვე კორონავირუსით დაინფიცირებული. აი ეს აქაც გვაინტერესებს. ხო, ბავშვთა იმუნიზაციის საკითხზე, თქვა, არ არის ჯერ მსოფლიოში დიდი კონსენსუსი.
ای جانم دیدی ساختم چی پول مگه تا آمریکا شرط اولی استات ابی بریتانیتی چه تا گانس خوب داد تو دکه با مگه تا آمریکا شهری تورمتی خودمدی اونیورسالوری واکسیناسی اسم چه دیبا تا تیت کوی ساموز داد 3% اما ساکوبری کندیگندی اسم تو کوی اتصرستا استیت آرمات دیبا وقت هم تازه استیت اتصرس کوت خید اخه دیدم بریتانیت ما جانم کاتری ما رگولی ربلی خواهد از ایمونیزاسی سادا واکسیناسی اسکایرتیانه بودی جوین کمیتیا رومالی جانم کاتر تو دکه با سرتو تام ایمونیزاسی تا باعث بشه تن قلازم تاری رالی را تو ممتنش ماتی میگم را گوش نروژیس ریسکی دار سرگه بل ساداره بن رایک نبام باعث بشه سرگه بلی واکسینیست دار رایک نبا ریسکی مات هستی رامت کویسرو چونی استاتیستیکی ترات ریال را بسپلش ارت دگیویا راست سو قربت باعث تا و دو بیس زیم گامو سالیس پرتصنتی اما ساکوبری چگوشی اوکی دوره ساتی شویاتی ام پرکتیکولا تراری تو باعث سرگه رایم کرونیکولی داده بود. ایشل به گوش گنری رفته سیمپکسی از داوچه خیس ساتس ارساتس میاد آنوز بونه بر ویا مگرام تیتون سوبوکاتی تندس اما زیر آرساو برو. تیتون میسی پرسونال دور ریسکی کوویدی رو شکته سری اوکی دوره سات شویاتی تو آرک ایده ورکل رایم ریسکیز داده بود. مگرام فایزریس واکسین از روملز ارتادرت اوزد تورمت شم تخواشی میلیونی نکتیدن کامویتیوس پیچه بشیگان ساکوتر بید گولیس کنتیس انتبا واکسینا میوکاردیتی شسبا میساد مات شیا پاسیس میلیونشی اوزد تورمت پیرولی نکتی از زالیان مینیمالوریا شویدی شم تخوادا میورزه ایزردبا اس ریسکه بی هم دو مات تکویس رو چون قدام چکویتت رو کاوه که تود خود ایرتی دوزا اینکتیس تا میوره دوزاردگان از ریسک زردیس امید دواست رولد. امریکی شرط بوده است که امید داره که ایده ورد خدا ریسکی میتیا میوکاردیتیس ویدره رایم گاورتولس کووید ما تیتون موزرتس. که ایده ورد خدا تو آراییس رایم کرونیکولی داده بیس ماتاره بله. مگه چون شبا جرت هست که لپری ایس که قان از گانو خیلیت میورز گانو خیلیت شوخ که ما بیس مقالیتی. سوالشون از گرمانیا روملس از آسیا زالیان نشونوانی ماره گلی بله که است ایکوس از خنام کمیتیت. مات کندات خودت ریسک تان داشته بولی تا داخله بی تو نخواهشی مخصنسه شزگود و دکلا پاوش میسیس موزارت چوب لیست هم میشم تو خشیم میساتر. اما دو چون نگاز گردم اولی ناتیلی آوی گترو جری کس ریسک از باوش بتن. اما تا از نام دیلات آوتشیل بله خویل قاریه چویز گارشه. دانر چنیت اما ویده سو سابت خوبی است متی کلیبا متی گاموت ستیل باس خواه که نبیدن تا چون سر توشی هم ساکت کن راگز پریوچی گذاه خدا و تامی تو آرا ویت هر تراگدی است که دوست خوام بپام ریسکی سرگرم زگات ولی سینه بید چهام تلی باش شوی سه و دو باشی توی تون ورف خدا و تام سر تی نیوانسی ابرید آن چی مگری تاد شیلی باش سر کندس کرونیکولی داده با مگر موت سیانیم باش روماسات اوجخشی خاص ایمونو کامپریم تلیبولی تی اخندز مولیان روملیم کرونیکولی داده بی سمت اسید زان سعی ترسون نیوانسیا چه جورا بیت مکت ریسکیس باعث شد سری چند تا ایتیم دم اون پرکارگات رو گفتن از گونیس کنتی سنت براس نیست از دی کردن با تو آرد داره خب اگر آتش خب از گردی تی مولی نروملیس او پیتیال دوریا مدرن است که دو پرومت شم تو باشید او پیکسیر دا امیت او از دانس لام ده مگر ات شدت ما پینت ما شیا چرس مدرن است کامو کنبا دارو مدرن او پرومت ات ایمونو ریاکتیولی دا ایمونو گنوری واکسینا دا امیت او ماتس کلینیکوراتی سو پرومت ات ایت سه خا امریکیس با چون نبله چانس رو قلاده پکتوری واکسینه مدرنا، زنن اخلص سری ماستن فایزری داد، زنن اخلص. مگرام شدرا بیت سوستیه جانسونی سرتی دوزیس واکسینه. ایسه لگ دبا مدرنا، فایزری، جانسونی. زالیس میخادید. کلیس کنتی سنت با میوکاردیتی. رات کی گامولین دام شم تخوبشی، صبریوشی. خویلای کم سبکی دستشوالو. مگه زیم گابو سالیت آرت سرتی مدگانی آردس رول دا. واکسیناتی دان داخل بید. آد کی اکسیدری شم درم. شیلبا. ادامیان مموزارد مگان سعی کرده چی امشنیو سعی گولی سپریال لبروگرد پالپیتاسیه سر زخیت سطحیز گازن لبادا گون کردی سرشی اوچولد کیویلی شگزن لبادا راست کل ولی مسجد لبادا دیفرانسی لبادا اون دامی ویدس اوجخی سکیم تان آم پدیاتر تان آن کاردیولوگ تان گاچ نیا راست کوبری ویچریلیا کت لبادا سیسکلیس آنالیزی الکتروکاردیوگرافا راگاز تروپونینی مگه نیوانسوری کل ولی بیرون لیت گین لبادا آکستوارا تقویت از واکسینیس ایشیاتی مگر نمیشه سازلو گارتو لباستن سکمه. چند گام مینیش نبام کورنالو بانو مل زیری تعداد آنتا بیسات رام دگوار استروید بیس رامو دنیم کوریان کورس کولیس مبس تا قلابهایی از اتکات پریبلمیز گارش لگ دبام. آر آری از اتکات لیت آلوریدم زیمه گام سالیت میم دیناره. مگر نم کیده ورد خلوام باب. رادگان از خزل و دیانی اند واکسیناسی ایس پروتکسی اتکات آر آری خارق خزل دباته ولو بیس امید گانو باشی اوساب توی بازانیان دیدی میشلو باخ سخا آری پیکروس مسخر لبانو چون اخراج خویل است اتصریس از اتکات اسی خیلی کبید سالیم نشونه دادن یارو اوساب توی بازه چون سپیکروپت داره ولی اوساب اسکویز گبلو بازی کرد. دامی تو آمید آبیستیس مگه دسته دامو کیده بوله با اس واکسینه بیس اپیتیالوری گردی تی مولن بیاده چون از اتکات بیتوالسیم تماس چونی پاپولاسیاس را چگوبشیده را اسکوبریم چرشی شد توازن تساتویس واکسین.
დასაგებია და ტვინდემია გავიგეთ ასეთი ახალი ტერმინი მე პირდაპირ ტვინში დამარტყავ ტერმინმა მართლაა რა რაღაცას ძალიან ცუდა ჟღერს გამომარტოთ რას ნიშნავს მე გამოსავლი ვიპოვნე იმიტომ რომ ჩვენ ტყუპს ინგლისურად ტვინს არ ვეძახი ტვინს ვეძახი და ამიტომ ესა ტვინდემია სწორად ვთქვა ქართულად ტვინდემია ტვინდემია ჯობია მოკლედ ტვინდემია ნიშნავს ტყუპი პანდემია ანუ როდესაც გრიპი და კოვიდი შეიძლება იყოს ერთდროულად და ამის რისკი არსებობს არის თუმცა ერთი სხვა ხა თუ ჩვენ ამ შემზღუდავ ღონისძიებებს რაც არის ეს ძირითადად ნიღბის დარებას როგორც წინა წელში ამან განაპირობა რომ არ იყო პრაქტიკულად გრიპის ეპიდემია და შემაკავებელია სერიოზულად ის საერთწოთოვანი ინფექციაც ახსახადა ნუ კონტაქტური რაღაცნა წელში შეგვიძლია ჩვენ ეს ავირიდოთ ოღონ რისკის ჯგუფები უნდა გვყავდეს აცრილი და ერთი რისკია რომ ჩვენ ახლა H1N1 გვაქვს სხვადასხვა შტამებიც არსებობს მაგრამ აი ბორის გრიპი არის ახლა სეზონური გრიპად გადაქცეული იმიტომ რომ ახალი პანდემიური შტამი არ გამოჩენილა ბოლო წლების განმავლობაში შესაბამისად ცოტა პოპულაციური იმუნიტეტი თუ არ ხვდება ყოველ წელს რაღაც ფენას ადამიანებისას სუსტდება და რისკი ჩდება რომ არაფეთქდეს მაგრამ ერთი დამაიმედებელი ესეც უნდა ვთქვა რომ აი ჩვენთან რო ზაფხული იყო ვთქვათ ივნისი-ივლისი აგვისტო სამხრეთ ნახევარსფეროში იყო ზამთარი ავსტრალიაში ზელანდიაში არგენტინაში იქ წელსაც არ იყო გრიპის პანდემია, ამიტომ დიდი ალბათობით ჩtildeოთ ნახევარსფეროში შედარებით ფსუბუკად უფრო შეიძლება გავძვრეთ მეცნიერებს ეშინიათ 2023 წლის ზამთრის, როდესაც აი ცალსახად უკვე პირბადეები არ იქნება, იმიტომ რომ გადატეხილი იქნება კოვიდის პანდემია ძირითადად პლანეტაზე და ამიტომ მაშინ უკვე უფრო მეტი დიდი რისკი იქნება, თუმცა წელს კიდევ ერთხელ რისკის ადამიანებმა და ეს რისკები რო ვთქვა აი ხო ეს უნდა იდენტურია ზუსტად კოვიდის ერთადერთი განსხვავება არის რომ გრიპი ძალიან ერთჩის სკოლამდე ასაკის ბავშვებს და განსაკუთრებით 6 თვიდან 2 წლამდე ბავშვებს. ამიტომ ბავშვების ვაქცინაცია არის აქ უფრო პრიორიტეტული ვიდრე კოვიდის შემთხვევაში. სხვა ყველა რისკის ჯგუფები, გულში ძახვთა და ჩამონათვალი რაც არის, არის იდენტური კოვიდის, ასე ვთქვათ, რისკ ჯგუფები. და როდის არის მისი გაკეთება? მე საჩვენ ეს ვაქცინაც გავიკეთე გრიპის საწინააღმდეგო. ხო, სეზონური გრიპის. კი, აუცილებელია, ბუნებრივია, სამედიცინო პერსონალმა და ამ რისკ ჯგუფებმა უნდა გავიკეთოთ. რეკომენდებული არის, რომ ნოემბერია ძირითადად გრიპის და ოქტომბრის ბოლო პერიოდი მისი წამოს ის ვაქცინაციიდან ორ კვირაში ყალიბდება იმუნიტეტი. ანუ უკვე უნდა აი. ნუ სასურველია რომ ეს იყოს სექტემბერ-ოქტომბერში და ერთი ნიუანსია, ეს ხშირად ეშლება ჩვენს კოლეგებსაც და მშობლებსაც. თუ ბავშვს პირველად უკეთებთ გრიპის ვაქცინას ცხოვრებაში, პირველად აუცილებელი არის 7 წლამდე ბავშვს გაუკეთდეს ორი დოზა ვაქცინის. შემდგომ დანარჩენი ცხოვრების ეტაპზე მხოლოდ 1-1-1, მაგრამ პირველად სასურველია რომ გაკეთდეს ორი დოზა. ორკვირიანი შუალედი. ოთხკვირიანი შუალედი. ოთხკვირიანი. კიდევ ვიცით რა არის საინტერესო, აი კოვიდის ვაქცინა და გრიპის ვაქცინა ერთმანეთთან რა შუალედი უნდა იყოს? ხო, საერთოდ სხვა შეიძლება. კი ბატონო, გეგმერ ვაქცინებთან მიმართებაში ჩვენ კოვიდთან ვამბობდით, რომ 14 დღე დავიცვათ, ერთადერთი გამონაკლისი იყო სოფი და ტეტანუსი. სი როდესაც ახლა თუ დაკბენა იქნებოდა ვთქვათ ამ შემთხვევაში იქ არავით არის დრო არის თბენს ამიტომ ერთ საათში შეგეძლო კოვიდის მერე სოფის ვაქცინის გაკეთება. აი რადგანაც ახლა სწორედ დრო არის თბენს ამ უსაფრთხოების კვლევები რომელიც ბრიტანელებმა ჩაატარეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარდა ამერიკის CDC და უმრავლესობა ევროპის ქვეყნები და EMA ანუ ევროპის წამლის აგენტო ამბობს რომ ერთდროული ადმინისტრირება შესაძლებელი არის კოვიდისა და გრიპის ვაქცინის, ანუ ერთ მხარზე, მეორე მხარზე, ერთსა და იმავე დღეს. თუმცა გულსპელად რო გითხრათ, ეხა არა ვარ ვთქვათ ამის მომხრე თუ ამის რაღაც აუცილებლობა არ აქვს და შოროს ადამიანმა 5 დღე, 7 დღე, ამაში არაფერს ცუც ვერ ხედავ და გამხოლოებით გაიკეთოს ვთქვათ ერთი კვირიანი დაშორებით. თუმცა რეკომენდაცია კიდევ ერთხელ თუ ვინმე წასვლა ჭირდება და ვერ ითმენს ვთქვათ დროში, ერთსა და იმავე დღეს შესაძლებელია. ბიზნეს თქვენ აღნიშნეთ რომ აი გრიპის ვაქცინა აუცილებელიც კი ამათვის ვინც რისკ ჯგუფშია, ხო? შარშან მე მახსოვს მთელი ოჯახი ჩემი ჩათვლით ავიცერით გრიპის ვაქცინით. აი ესეთი საყოველთაო ვაქცინაცია გრიპის რამდენად გვეხმარება აი ამ შემთხვევაში. არა, საყოველთაო ვაქცინაცია არ არის გრიპის რეალურად არ არსებობს და ამიტომ ის ძირითადად რისკ ჯგუფებზია გათვლილი და ამ პროფესიებზე ორსულები უნდა იცრან აუცილებლად, იმიტომ რომ გრიპი ძალიან საშიშია მათთვის, ძალიან საშიშია, ისე როგორც კოვიდი ამ შემთხვევაში. ეს რისკ ჯგუფების ახლა ვისაც სურვილი აქვს შუა საკობრივ ჯგუფში ჩამრთელებს, არავის არ ეგრძოლება, ბუნებრივია, აცრა იგივე ვთქვათ, რომ არ იყვნენ გადამტანების სახლში არ მიიტანონ და ბევრი ნიუანსია, მაგრამ სასურველი და რეკომენდირებული არის რისკ ჯგუფებში აცრა. აი საუბალოდ, თორსა მეკითხებიან თუნდაც აი კოვიდს მივაბა მამას, მე ესე უყურებ ამ საკითხს, აი რა იქნება მომავალში, სულ ვაქცინა დაგჭირდება? აი მე ესე ვხედავ, როდესაც პანდემია გაჩერდება მსოფლიოში და ეს მინიმუმამდე ჩამოვა ფრები, ნუ იმუნური ფენა დაგროვდება გადატანილიც, ჰიბრიდული იმუნიტეტი ყველაზე მაგარია, ანუ ვისაც გადაიტანილი აქ და თან ვაქცინა აქ, ამათ აქვთ ყველაზე მყარი იმუნიტეტი. გონია რომ მომავალ წლებში იქნება აი როგორც სამიზნე ჯგუფების აცრა მარტო კოვიდზე. ხო, აი როგორც ეხა ბუსტერია ფაიზერის. აი ზუსტად ამ ხალხისთვის იქნება და ის არ იქნება საყოველთაო დარწმუნებული ვარ ყველასთვის აუცილებლად.
აუცილებელი, მარტო იქნება რისკის ადამიანებისთვის, მაგრამ ეხლა უნდა გავიჭიროთ, რომ აი ჩვენი თანამოქალაქეების ათასობით ადამიანის სიცოცხლე გადავარჩინოთ და ეს იარაღი ჩვენ გვიჭირავს ხელში და აი ამის გაცნობიერება იმდენად მნიშვნელოვანი, რომ აი ყველას ვემუდარებით და ვთხოვთ, რომ თუ რაიმე რისკი არ აქვს პერსონალური ხა ვაქცინით და უკუჩვენება, უნდა გაიკეთოს ყველამ ვაქცინა, ეს ფსიქოლოგიური წნეხი რაღაც უნდა გადავძლიოთ. და მაყურებელი გწერს შეკითხვას, თუ ვაქცინირებული ვარ ერთჯერად და თუ COVID ვაქცინაზე საუბარი და გადავიტანეო, მეორე დოზა როდის უნდა გაიკეთო? დამემართაო, ერთი ვაქცინა. COVID-ის დადასტურებიდან 30 დღის შემდეგ შეუძლია, თუ რაიმე პოსტკოვიდური მდგომარეობის ნიშნები არ აქვს, ვთქვათ, რთულად გამოხატული. ერთი დოზას დაიმატებს მხოლოდ, ანუ ჯამი უნდა იყოს სულ ორი დოზა. შემდგომ ორი დოზას გაკეთება, ანუ სამი არ არის საჭირო. ერთი დამემართა, კიდე ერთ დავიმატებ 30 დღეში და ამით ვთავრდება. იცით რა არის კიდევ საინტერესო, ეს დადებითობის მაჩვენებელი იზრდება, ხომ? მომავალ კვირას არ ვიცით როგორ იქნება, თუ გაიზარდა, შესაძლებელია რომ ისევ სკოლას და სასწავლო დაწესებულებებს შეეხოთ შეზღუდვა და ასე შემდეგ, ანუ რეალურად აქეთკენ შეგვიძლია მივდივართ? Ну, ეს ძალიან სამწუხარო რეალობა იქნება. მაგრამ აი ხო ხვდებით, ხა ძალიან რთულია ერთი მხრივ ეკონომიკის გენერირება, ვთქვათ, და ბიზნესის ჩაკეტვა და მეორე მხრივ ასე ვთქვათ, ამ სკოლასთან და საქალაქო ტრანსპორტთან, ანუ სადაც რეალურად მე ესე უყურებ სამწუხაროდ ესეა, სადაც არ არის ვთქვათ ზედმეტი ვთქვათ წინაღობა, სახელმწიფო ცდილობს რომ იმ დარგებს მიადგეს, რაც არასწორია, რასაკვირველია, მაგრამ აი ბიზნეს ამ შემთხვევაში ვერ ეხება, იმიტომ რომ ძალიან გაუჭირდათ მათ და ყველას გვესმის. მაგრამ სკოლის გასაჭირი ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ, რა შეიძლება ამან მოგვიტანოს ჩვენ ბავშვ. ეს არის, არ ვიცი, ხა ფსიქოლოგები ამაზე უკეთესად ისაუბრებენ, ყველაფერზე ვერ ვისაუბრებ, ვთქვათ, არ ამაქვს ეს კომპეტენცია, მაგრამ იგრძნობა რომ და თქვენ მით უმეტეს, როცა შვილები ყავთ, რომ ეს რა პრობლემების წინაშე შეიძლება ბავშვებს აყენებდნენ, როცა სოციალური კომუნიკაციები მათ უჩლუმგდებათ პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით. ამიტომ გაეროს ბავშვთა ფონდიც თხოვს სახელმწიფოებს და აი როდესაც იყო გენერალური ანსამბლეა, მათ ვირტუალური ეზოში, გაეროს ეზოში ნიუ-იორკში სკოლას კი მოაწყვეს მერხებით და სადაც გაეროს UNICEF-ის ჩანთებით, რომ პირველი გახსენით სკოლა და ბოლო დაკეტეთ სკოლა და ნუ ჩვენთან პარადოქსია რომ რესტორნები გახსნილი იყო და სკოლები დაკეტილი იყო. ამიტომ აი ყველას ვთხოვთ, ყველას ვთხოვთ და მე მინდა რაღაც იგივე ვთქვათ, განათლების სამინისტრო იქნება თუ ჯანდაცვა, რაღაც უნდა იყოს, ალბათ არ იქნება ეს დისკრიმინაციული, ჩვენ ხო გვინდა წარმატებული ვაქცინაცია, ხო? ალბათ უნდა გამოარკვიონ შობლები, სადაც აცრილები არიან, ასეთ ბავშვებს უნდა მისცენ ონლაინ დასწრება. რაღაც აქ უნდა იყოს წამახალისებელი ნაწილი და ეს ასე ვთქვათ, უნდა იყოს ასე მივეხმაროთ ამის ჩვენ ვაქცინაციის პროცესსაც, რომ мотиваცია გაუზარდეთ შობლებს, იმიტომ რომ არ არის მარტო პედაგოგებისაც რა საკმარისი, ეს ბავშვები სახლებიდან მოდიან, სადაც შობლები, ბებია, ბაბუები არიან აუცრება. ბიძინა, ბავშვებზე რადგან საუბრობთ ბოლოს, აი ერთი პატარა შეკითხვა, აი ხშირად მესმის ესეც, რომ თვითონ ეს პირბადი სტარებაც ბავშვების სკოლაში რომ არიან, თეთრი დღე უკეთეთ პირბადე, რამდენად შეიძლება რომ გამომწვევი იყოს იმუნიტეტის დაქვეითების. იყო ეს ვერსია, ბევრი წავიკითხე, სასწაულს. კი, ბევრი ოჯახი ამაზე ღელავს და ვთქვათ, არის ეს კითხვები. და რეალურად სანერვიულო. არ არის სანერვიულო, არ არის, ეს მეცნიერულად დადასტურებულია, რომ ნახშირორჟანგის მოლეკულური ზომა და პირბადის ნაჭრის იქნება თუ სამედიცინო პირბადის ეს ზომა პრაქტიკულად შეუთავსებელია, ანუ არ რჩება არც ერთი მოლეკულა ნახშირორჟანგის, ჩვენ უკან არ გვიბრუნდება. ამიტომ ადამიანის ჯანმრთელობას და ბავშვისას ეს არავითარ ზიანს არ აყენებს, თუმცა რასაკვირველია პირბადის გარეშე გვირჩევნია, მაგრამ ის კოვიდი უფრო საფრთხის მატარებელია ვიდრე პირბადი. აქ ყველაფერი რისკის სარგებელზეა და ესეა სამწუხარო ჩვენი ცხოვრება რისკების შეფასება. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ არასდროს არ დაგვავიწყდება მოკლედ ეს ამბავი, რასაც ჩვენთვის თქვენ აკეთებთ. დღე ღამე ტელეეთერებში პირის მიღმა. ხო, აბა კარდა, კარდა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მოკლედ სულ გვემახსოვრება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. თქვენ იმისთვის, რასაც ჩვენთვის აკეთებთ.